საზოგადოების საქართველოს მოქალაქეთა ინსტიტუციური კონსტიტუციური უფლებების შელახვის ჩანაფიქრსაც კი. ეს თქმა იმისა პრეზიდენტის მხრიდან, რომ ის ელოდება ასეთი ტიპის საფრთხეებს ქვეყანაში. როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში ეს არის გაფრთხილება და რაც მთავარი, ეს არის პრეზიდენტის პასუხისმგებლობა. პრეზიდენტი ვალდებული არის დაიცვას ადამიანის უფლებები, გარანტიები და ასე შემდეგ. ამიტომ ის განცხადებები არა მარტო ეს ზოგადად რაც გააკეთა პრეზიდენტმა და ყველა თემა არის ძალიან აქტუალური და ძალიან სახიფათო, იმიტომ რომ პრეზიდენტმა ძირითადად ისაუბრა სწორედ აი პოლიტიკურ ველზე, რომელშიდაც ხელისუფლება უნდა იმოქმედოს და იმუშაოს. ეს შეეხება ადამიანის უფლებებს, შეეხება და კონსტიტუციის ასე ვთქვათ გასწორებას და სწორად ჩამოყალიბებას, შეეხებოდა უსაფრთხოების საკითხებს და შეეხებოდა რეფორმებს სამართალდამცავ სისტემაში. ა ძირითადად მოიცვა ყველა ის პრობლემა, რომლის გადაჭრის გარეშე რეალურად და სწორად გადაჭრას გულისხმობდა, არა რეფორმას რომ დაარქმევდა მერე რა საცახვალ კაცმა არის, ხო? არანაირი ეკონომიკური და სოციალური განვითარება არ იქნება. ვიტრიალებთ ერთ ადგილზე 4 წელი, აი ეს 4 განვლილი 4 წელი, ხო? მოხდა ისე რომ ასე ამ ტიპის რეფორმები არ გატარებულა. ნახევრად რეფორმა გატარდა მართლობასა და თვითმართველობაში, იქ პროკურატურაში რაღაც შეიცვალა, მაგრამ ფუნდამენტალური რო ბოლომდე რეფორმა გატარებული არ მომხდარა და მივიღეთ ის რაც მივიღეთ. ამიტომ პრეზიდენტის ეს მესიჯები, ეს თემები არის აქტუალური და უბრალოდ მე მგონია რომ პრეზიდენტმა თავისი არა მარტო პოზიცია დააფიქსირა, არამედ გაამახვილა ყურადღება და მიაბრო ახალი პარლამენტის დღის წესრიგში ეს თემები აუცილებლად უნდა იყოს. რათან მიმდევრობით, როგორ მოხდება სისტემატიზაცია, ეს სხვა საკითხია, მაგრამ უნდა იყოს. ჩვენ ვიცით, რომ პირდაპირ რომ თქვა პრეზიდენტზე არ გიждდება ხელისუფლება, ახლა პოლიტიკური ძალ რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში, მარგველაშვილის ეს გზავნილები არის თუ არა გამაღიზიანებელი ფაქტორი ოცნებისთვის. ამ ტიპის ღია ტექსტების გზავნილება, კიდევ ერთი რამ უნდა წავიკითხო, ხელისუფლების ჭარბი კონცენტრაცია ის ამბობს საშე ყოველგვარი ბოროტი განზრახვის გარეშეც კი, თქვა მან ძალიან გასაგებად. რა თქმა უნდა, პრეზიდენტი მარგველაშვილი ბევრისთვის გამაღიზიანებელია ოცნებაში, იგი იყო გამაღიზიანებელი მანამდეც, მაგრამ ეს არაა მთავარი. საქმე ისა, რომ დღეის შემდეგ საქართველოს პარლამენტს მის უმრავლესობას, მაგრამ უმრავლესობას როგორც არა კოლექტიურ მოცემულობას, არამედ კონკრეტულ ადამიანებს ამ უმრავლესობაში მოუწევთ ცალკეულ შემთხვევებში გადაწყვეტილებების მიღება. თუ ადამიანებს აღმოაჩნდებათ უარის თქმის კულტურა სათანადო, მაშინ ჩემი აზრით ისინი შედგებიან მოქალაქეებად, პიროვნებებად, პარლამენტარებად და ასე შემდეგ. აი ეს არის ყველაზე მთავარი გადამწყვეტი. რას გულისხმობთ თქვენ? რა თქმა უნდა, მე კარგად მახსოვს ბოლო არაერთი პარლამენტის შემადგენლობაში პარტიული სიით შესული ადამიანები, როცა დგებოდა მწვავედ საკითხი. მე ვიტყოდი ასე, ყოფნა არ ყოფნის და ადამიანები მიუხედავად პარტიული კუთვნილებისა, მიუხედავად ბევრი პრივილეგიებისა, პრივილეგიის ამაპატიეთ მიიღებდნენ ხოლმე გადაწყვეტილებას სისწორის სასარგებლოდ. დღესაც უმრავლესობაშიც, უმცირესობაშიც კონკრეტულ ადამიანებს აქვთ ამის შესაძლებლობა. ვნახოთ, ვინ როგორ აჩვენებს საკუთარ თავს. ასე რომ ამით ეს ადამიანები არამხოლოდ საკუთარ თავს იხსნიან და 4 წლის შემდეგ გამართული გამოვლენ ქუჩებში და დაინახებიან ადამიანებს, არამედ შეეხიდებიან ჩვენს ქვეყანას. მე ვფიქრობ, რომ დღეს გადის საქართველოს უმთავრესი საკითხი, ყველაზე მთავარი, არა ამ უმრავლესობაზე, ამ უმცირესობაზე, არამედ ცალკეულ ადამიანებზე, რომლებიც აჩვენებენ, რომ ისინი არიან პიროვნებები და არიან ჩამოყალიბებული კულტურული მოქალაქეები. მე ახლა ამ წუთას ამ ცალკეული ადამიანების იმედიღა დამრჩა. მართალი რომ გითხრათ. მე რა, ჩვენ არ ვიცნობთ ამ ადამიანებს ახლებს, მოდით ასე ვთქვათ, პერსონალურად გავიცანით გვარების სახელები ვიცით, უფრო უკეთ ვიცნობთ პარლამენტის თავმჯდომარეს, რა კი ის აქტიურობდა ბოლო პერიოდში. ზოგი მას უთვლის, რომ ნეგატიური იყო ეს აქტიურობა, ოპოზიცია უთვლის ერთად კრიტიკულად განწყობილი ნაწილი საზოგადოების, თუმცა სწორედ აი ამ თემაზე, რაც ბატონ მარმაზმა დასვა საკითხად, რამდენად გეიმედებათ ქართულ ოცნებაში
ახალ ეგრეთ წოდებული ახალი სახეების შემადგენლობა, აი თუ თვითონ პრინციპულობის მიმართულებით. რეკამენდებს მაგას საუბრობდი, რომ ეს ახალი სახეები არიან ადამიანები, რომლებსაც რეალურ პოლიტიკაში ჩვენ ჯერ თითქმის არ გვინახავთ, ნუ კობახიძის გარდა რეალურად. ამიტომ მე არ მინდა რომ ძალიან პესიმისტურად შევხედო, ისევე არამხოლოდ ოცნების, არამედ როგორც ნაციონალური მოძრაობის ახალ სახეებს, ეგრეთ წოდებულ ახალ სახეებს, რომლებიც დღეს ხედავთ, რომ რაღაც ცდილობენ, რომ იგივე სააკაშვილის მოძველებული პოლიტიკისგან ცოტა განთავისუფლდნენ. ნუ რაღაც ცდილობა აქვთ. შესაბამისად, ოცნების ახალი სახეები რას გააკეთებენ, ეს უნდა ვნახოთ. მე შევხედავდი ოპტიმს, ანუ შანს მივცემდი, ავანს გავცემდი, ასე ვთქვა, როგორც ერთ-ერთი მოქალაქე და დავიტოვებდი იმას, რომ რადგან არიან ახალი სახეები, ახალი პოლიტიკაც იქნება. თუმცა ახლად მიიჩნევთ თქვენ? კვირიკაშვილს არა, კვირიკაშვილი უკვე აღარ არის ახალი, მაგრამ ამ შემთხვევაში არის სხვა მომენტი, არის აი არაფორმალური მართვის ძალიან ცუდი მომენტი, ამ ყველაფერში შემოდის. იმიტომ რომ თუ ახლა ნაციონალურ მოძრაობაში არის ასევე არაფორმალური მართვის პრობლემები, იყო ის ნაციონალურ მოძრაობა ხელისუფლებაში არ არის. და ის კონკრეტული პარტიის პრობლემა. როცა ხელისუფლების რომ ყოფ პარტიაში არის ეს არაფორმალური მართვის მომენტები, ხო, აქ უკვე ეს ქვეყნის პრობლემა ხდება. ამიტომ ეხა რა დონეზე შეძლებენ ისინი წინააღმდეგობა გაუწიონ, გახდნენ დამოუკიდებელი ფიგურები და შეძლონ რაღაც თამაში საკუთარი სტილი შეიმუშავონ, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში თამაშის, ეს მომავალში გამოირჩევა. მე იმედი მაქვს, რომ არ დარჩება ეს პარლამენტი კვლავ ერთი კაცის რაღაც ზრახვების აღსრულებლად. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთ პარლამენტი ეს არ იქნება. იმიტომ რომ რაღაცას თუ ჩვენ წინ მივდივართ, ამ კუთხითაც უნდა წავიდეთ წინ. თუ არა, ნუ ბუნებრივია გამოდის, რომ ერთ ადგილს ვტკებნით საბოლოო ჯამში. ანუ გიორგი, თქვენ მოგწონთ ახალი შემადგენლობა? წეჭვით უყურებთ. აი, ირაკლი კობახიძე, მოდით პირდაპირ ვიკითხოთ პარლამენტის ახალი თავმჯდომარე, 38 წლის ახალგაზრდა ადამიანი, კარგი განათლებით. რაღაცა ტიპის აქტიურობა იყო მისი მხრიდან წინასაარჩევნო პერიოდში, თუმცა მას მე მაინც კიდევ ერთხელ გეუბნებით, პირადად მას არ ვიცნობ და წარმატებას უსურვებ ნამდვილად. უბრალოდ ჩემი ნება რო ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ასეთ თანამდებობაზე ამოვირჩევდი უფრო გამოცდილ ადამიანს. იქიდან გამომდინარე, რომ მას არ აქვს, ასე ვთქვათ, არჩეულ პოლიტიკაში ყოფნის გამოცდილება, მას არ აქვს პარტიულ პოლიტიკაში ყოფნის გამოცდილება და მას არ აქვს რა პოლიტიკური მართვის გამოცდილება. და შეიძლება ძალიანაც ნიჭიერი იყოს და ძალიანაც წარმატებული იყოს, ლაპარაკი არ არის ამაზე. სპიკერატი როგორ გამოიყურება მთლიანად თვალსაზრისით? ის რომ ეს რაღაცნაირად ჩემთვის მანიშნებელია, რომ ოცნებას ან კადრების პრობლემა ქონდა ან რაღაც ამდაგვარი. რატომ ვოლსკი დანიშნეს ვიცე სპიკერად, ხო? ხო, რა გასაგები, ანუ ზოგადად ახლა პერსონალიებზე აღარ ვილაპარაკებ, უბრალოდ დავიწყებ იმაზე ვილაპარაკებ, რომ მერაბს დავეთანხმები, რომ ძალიან ბევრი ნაწილი, განსაკუთრებით ახალი პარლამენტის წევრებისა, ოცნებიდან ჩემთვის უცნობია, ნაწილს ვიცნობ და საკმაოდ კარგი ურთიერთობაც მაქვს და იმედი მაქვს, რომ ისინი იმ თავის გამოცდილებას, რომელსაც სხვადასხვა სფეროში ჰქონდათ, გამოიყენებენ და თან ამას მოაყოლებენ პრინციპულობასაც. მაგრამ ამაზე საუბარი ჯერ ადრეა, ეს ყველაფერი გამოჩნდება დაახლოებით 6 თვიდან 1 წელიწადის ამ პერიოდში. მაგრამ მე მინდა ორიოდე სიტყვა ვთქვა პრეზიდენტის გამოსვლაზე, რაზეც თქვენ დაიწყეთ საუბარი და მე კიდევ ერთი იმაზე, თუ რა რისი გაკეთების შანსი აქვს ოცნებას აი ამ დიდი საპარლამენტო უმრავლესობით. პირველი, რომ პრეზიდენტ მარტო იმიტომ კი არ გაამახვილა ყურადღება იმ საკითხებზე, რომელზეც გაამახვილა, რომ ეს მის ან კომპეტენცია მაინდამაინც ან მომავალში ელის. გასული 4 წლის განმავლობაში მსგავსი მცდელობები იყო. იგივე იყო ეს ინსტიტუტების დაკნინების მცდელობები, კონკრეტულად პრეზიდენტის ინსტიტუტის დაკნინების მცდელობა იყო, ლაპარაკი იყო მედიაზე ზეწოლის და შესაბამისად, სწორედ რაც იყო და რაც მტკივნეული იყო აი ამ ხნის განმავლობაში, სწორედ იმაზე გააკეთა აქცენტი, იმიტომ რომ ცდუნება ოცნებას ამ 4 წლის განმავლობაში ჰქონდა აი ამ რაღაცების გაკეთების და საშიშროება იმისა, რომ როდესაც უკვე აბსოლუტური ძალაუფლება გაქვს, აი ამისთვის გამოიყენო, არის მაღალი და სწორედ ამიტომ გაამახვილა პარლამენტმა ეს პრეზიდენტმა აი ამ ყველაფერზე ამძიმე გაფრთხილებების უფლებას, თქვენ ფიქრობთ? თუმცა ტესტი, რა თქმა უნდა, საკონსტიტუციო უმრავლესობა ოცნების ხელში იქნება იარაღი ქვეყნის ინტერესებში თუ იარაღი, ანუ ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ, ეს გამოჩნდება ძალიან მალე, ალბათ, როგორც ვთქვა, დაახლოებით 1 წელიწადში, იმის მიხედვით, თუ რაში გამოიყენებს კონკრეტულად ქართული ოცნება აი ამ იარაღს.
მერაბს დავეთანხმები და კიდევ ერთ რამეს დავამატებ, რომ თუ ჩვენ დავინახავთ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობას ოცნება გამოიყენებს იმისთვის, რომ მომავალში მრავალპარტიული პარლამენტი მიიღოს და ასე ვთქვა, სისტემა შეცვალოს, რომელიც არის აი აქილევსის ქუსლი რეალურად საქართველოს საპარლამენტო ცხოვრებისა დღემდე, თუ კი ოცნება შეეცდება, რომ პრეზიდენტის უფლებებს არ შეეხოს, ასე ვთქვა, რაღაცა მოჭრივაც და კომპლექსურად განიხილოს ეს ყველაფერი და თუ ცვლის კონსტიტუციას, მარტო პრეზიდენტის არჩევითობა კი არ შეცვალოს, მთლიანად კომპლექსში შეცვალოს ეს ყველაფერი და ასევე ტესტი იქნება ის, თუ რამდენად შეუწყობს ხელს საპარლამენტო უმრავლესობა იმ ინსტიტუტების განვითარებას, რომლებიც მართვას აძნელებენ ხელისუფლებისთვის. ეს არის დამოუკიდებელი სასამართლო, ეს არის დამოუკიდებელი მედია, აი ეს იქნება ტესტი. აი ჩვენ თუ 4 წლის მერე ქართული ოცნება მოახერხებს, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა აღარ ექნება არავის ამ ქვეყანაში, მაშინ მივიჩნევ, რომ ეს მაშინ თქვენ გაჭირდებათ ერთი ეთერი ბატონო არმაზევით, რომ თქვათ, რომ თქვენი სკეპსისი იყო უსაფუძვლო და მე ამ ეთერს დიდი სიამოვნებით გაგიწმობთ. ქართულმა ოცნებამ ქვეყნის სასიკეთოდ გამოიყენა საკონსტიტუციო უმრავლესობა. იო, ჩვენ ფინალში ვართ ბატონო ვახტანგ, როდესაც ქართული ოცნება კოალიციურად მოვიდა 2012 წელს, ძალიან მკვეთრი იყო კონტურები. რა შეიძლებოდა 4 წლის განმავლობაში ამ კოალიციის შიგნით მომხდარიყო, ვინ შეიძლებოდა ცალკე გასულიყო, ვინ შეიძლებოდა ქონოდა კრიტიკული განსხვავებული აზრი გუნდის შიგნით. დღეს თქვენ რას ხედავთ? მოხდა კიდეც ეს ფინალში. მაინტერესებს დღეს რას ხედავთ? ხა ძართული 4 წლის პროგნოზი გთხოვოთ მე თქვენ აქ, მაგრამ ერთობა 4 წლიანი ამის პერსპექტივა არსებობს თქვენი აზრით, აი ასეთი მოცემულობის პირობებში? არა, ერთობა სამძღოხაროდ არსებობს და მე ყველაზე ცუდად სწორედ ეს მგონია. არ ლაპარაკობ დაშლაზე, მაგრამ ლაპარაკობ იმაზე, რაზედაც ბატონი არმაზი აკეთებდა აქცენტს, ლაპარაკობ იმაზე პასუხისმგებლობაზე, თითოეული წევრისა უმრავლეს პერსონალურ პასუხისმგებლობაზე ლაპარაკობ, იმიტომ რომ აქ უმრავლესობის პრობლემა იქნება სწორედ ეს. იქნება ისევე ეს უმრავლესობა ხელისაწერას და ერთი ხელისაწერას დაემორჩილება, თუ იქ იქნება თუ რახან პოლიტიკური არ გამოდის ჯგუფებით პერსონალებზე მაინც პასუხისგებლობა. ვიღაცა შეუძლია თქვას, რომ არა, მე ამაზე არ ვარ თანახმა, არ და ეს პროტესტი გამოხატოს მისთვის მისაღები ფორმით, მაგრამ ნუ აი ეს იქნება ყველაზე ცუდი. თუ დღეს მივიღეთ ისეთივე მორჩილი უმრავლესობა, როგორიც გვახსოვს ქართულ პარლამენტარიზმის ისტორიაში, აი ეს იქნება ძალიან დიდი პრობლემა. სამწუხაროდ სიმართლე რომ გითხრათ, როცა საპარლამენტო მმართველობა და რა თქმა უნდა გუნდი პრემიერმა უნდა წარადგინოს, თავობის გუნდი, მაგრამ როდესაც პრემიერი ამ გუნდს არ განიხილავს კომიტეტის თავმჯდომარეებთან ერთად, ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ პრემიერი დარწმუნებულია, რომ მის გუნდს ვინც არ უნდა წარადგინოს, დაუჭერენ ფარს. აი ეს უკვე პრობლემაა. პრობლემაა, იმიტომ რომ საპარლამენტო მართლობაში პარლამენტი არის წამყვანი და თუ პარლამენტის ლიდერი არ უთანხმებ გუნდს, როდესაც პრემიერი ხარ, თუ კომიტეტის თავმჯდომარეებთან არ გაკონსულტაციები იქნება. ხო, ანუ გამოდის, რომ თუმცა ნაკლებ შესაძლებლობა არსებობს, რომ იქ ვინმე წინააღმდეგობა გაწიოს. არა, არა, ხო, წინასწარ კონსულტაციებზეა ლაპარაკი. ეხლა დღეს პარლამენტი ჩამოყალიბდა და ორშაფაც მთავრობა უნდა წარადგინოს, ხო? ნუ გამოდის, რომ პარლამენტი ისო პირველ ეტაპზე ყველა არ მინდა პარლამენტი დარჩეს ნოტარიუსის ფუნქციით. ნუ ეს არის, არ მინდა, მე მგონი. არც ესეც არ თვითონ არ უნდა უნდოდეს არცერდებოდა ძვიც ახლა. მოხდა 2016 წლის მოწვევის პარლამენტში. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში სტუმრობისთვის. უსურვოთ